zrobić? Namibera. Navigatori შემდეგ დიდ ბრიტანეთს ლაშა ბუგაძის მორიგი პიესა პრემიერის სტუმრად პრეზიდენტის სტუმრად მოვიდა იპყრობს. პირველი ქართული პიესა ლონდონის როიალ კორტ თეატრის სცენაზე. თეატრში სადაც თვალ თანამედროვე პიესები იდგმება ქართული დრამატურგის ნაწარმოები ექვსკვირიანი საზაფხულო ფესტივალის ფარგლებში მოხდა. 2008 წლის ომის თემატიკაზე შექმნილი აბსურდის კომედია ჯერ მეტატექსტის სახით წარდგა, შემდეგ კი გამარჯვებულთა სიაში მოხვდა. როგორც შეაფასეს როიალ ქორ თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის მიერ დადგმული ქართული პიესა, ამას ავტორი ლაშა ბუგაძე თავად გვეტყვის. ჩვენი სტუმარია ასევე საქართველოში ბრიტანეთის საბჭოს დირექტორი ზაზა ფურცელაძე. მოგესალმებით. ლაშა, პირველ ყოვლისა მოგილოცავთ ამ წარმატებას. ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ნავიგატორი იყო 2 წლის წინ, ეხლა უკვე ეს წარმატება და იპყრობ ლონდონს. Ну, ეს ფედრი ყოველ შემთხვევაში პრემიერის სტუმრად მოვიდა, იქნება დავწერ, ესე იგი, ეს 60-ნა არის ხო, ყველა ვარიანტში. ვივა ლაკანდეც. კი, არ ვიცი, ნამდვილად ხა დაპრობა რა მოგახსენოთ, მაგრამ თუმცა ასეთ შეფასებებს იყო, იმიტომ რომ დაემთხვა ისე, როდესაც თქვენ იყავით როიალ ქორ თეატრში, იმ დროს მანამდე იყო მარჯანიშვილის თეატრი გლობუსის თეატრში, ასევე კიდე იყვნენ იმავე პერიოდში თეატრის. იყო უკვე ესეთი ოფიციალური განცხადებები, რომ საქართველოს ბრიტანული სცენა და თეატრი დაიპყრო. კი, არა, ნუ იმიტომ რომ თეატრალური ქალაქია, ხო? ერთი ლონდონი და მეორეც ერთი თვითონ უშუალოდ ეს თეატრი. Royal Court-ი არის, ესე უწოდებე ხო, მწერლების თეატრს, დრამატურგების თეატრს. თვითონ იდეაც შექმნის ეს იყო 50-იანი წლების ბოლოს, რომ ორიენტირებული ყოფილიყო თეატრი მხოლოდ თანამედროვე დრამატურგიაზე. ის თანამედროვე დრამატურგია დღეს უკვე კლასიკაა, თქვათ, ის პოპ, თქვათ, ოლბის თუ პინტერს თუ ბეკეტს თუ სხვა სხვა იგივე სარაკეის და მარკ რამეჰლს ვართარი ისინი თქვათ რამეჰლი ახალგაზრდა, მაგრამ უკვე საკუთო ტექსტების ავტორია და ასე შემდეგ. და აქ აი ამ ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ეს არის შექსპირის ქვეყანა. მე კითხე კიდეც ერთხელ, რომ აი რატომ არის ასეთი სურვილი ჩართულობის დრამატურგის პროცესში და რატო არის ასეთი მნიშვნელოვანი დრამატურგი, იმიტომ რომ საქართველოსში როგორც წესი არ არის ასეთი მნიშვნელოვანი ინდივიდუალური ისტერიკების მოწყობის შემდეგ მოიპოვებ ხოლმე თქვა რაღაც მნიშვნელობას, მაგრამ ზოგადად თუ არ არის და დიახ ესეთი რიტორიკული პასუხი გამცეს, იმიტომ რომ ეს არის შექსპირის ქვეყანა, ეს არის დრამატურგების ქვეყანა და ყველაზე დიდი მწერალი. ანუ არასა ექსპერიმენტოში და უშო სხვა მიმართულებაში იქაც იგივე ხდება? იცით, სხვადასხვანაირია, ბუნებრივია. თეატრი ბრიტანეთში, მაგრამ მაინც პრინციპში დრამატურგის სიტყვას და ტექსტს და მეგული წერტილ ძიმესაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ აი ინტერპრეტაციისათვის სივრცე არის ძალიან მცირე ამ კუთხით. დრამატურგის ჩარჩოა არის, აი რაღაც როგორც ერთ თვარი კატეხიზმი. ბატონო ზაზა, რომ მოვკითხოთ ამ პროექტზე, ანუ თავიდანვე ისინი დაინტერესებულები არიან სხვადასხვა ქვეყანაში დრამატურგის განვითარებით. იყო რომ უკრაინა და საქართველო არჩეული, აირჩიეს დრამატურგები საქართველოდან ლაშა, ანუ ეს წინა პერიოდი და შემდეგ უკვე ის როგორ გამოყვეს ლაშას პიესა. პირველი რიგში ლაშას მინდა მივულოცა ეს წარმატება, ზოგადად ქართულ თეატრს მინდა მივულოცა ეს წარმატება. ნამდვილად იყო ესეთი კომენტარები, რომ ქართველებმა დაიპყრეს ლონდონის სცენა, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან ბევრი ქართული სპექტაკლი იქნა წარმოდგენილი. მართლა ძალიან გვეამაყება, განსაკუთრებით გვეამაყება, რომ ლაშას პიესა შეიქმნა ბრიტანეთის საბჭოსა და როიალ ქორტის ერთობლივი პროექტის ფარგლებში. ახალი დრამატურგია გახდა პროექტის სახელი. 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა პროექტი და მონაწილეობდნენ 6 ქართველი და 6 უკრაინელი დრამატურგი. პროექტის ფარგლებში შექმნილა პიესებმა სახეცვლილება განიცადა რამოდენიმეჯერ, იმიტომ რომ ძალიან ესეთი აქტიური ჩართულობა იყო როიალ კორტის მხრიდან, იყო სხვადასხვა სახის ჩართულობა პიესის შემუშავების დროს და საბოლოო სახე უკვე მიეცა რამოდენიმე თვის უკან ხო პიესას. როდესაც შერჩევის მომენტი დადგა, შერჩეული იქნა ლაშას პიესა მხოლოდ ამ 12 პიესიდან, შექმნილი პიესიდან, რაც ასევე ძალიან გვეამაყება და ასევე აღსანიშნავია, რომ როიალ ქორტს ბოლო 15 წლის მანძილზე ახალი დრამატურგის პროექტში შექმნილი პიესები პრაქტიკულად არც ერთი არ დაუთქავს. ერთადერთი პიესა, რომელიც ამ ბოლო წლებში შეარჩიეს, იყო ლაშას პიესა. რა იყო ამის უხერხული არ ვკითხო, მაგრამ მაინც უნდა კითხო. ჩერება ეკა რა თქმა მას თავდაპირველად ხო მეტატექსტის სახით, ანუ ტექსტის შესახებ, ანუ სამსახიობო ნიჭსაც ასე თუ ისე
თვითონ აი ზაზაბახზე და ჩართულობა ხო მეთოდოლოგია ასეთი აი ჩვენ რამდენიმე ვერსია დავწერეთ ეს ვერსიები პრინციპში ამ ვერსიების ამარ არჩება ავტორი ანუ ეს ვერსიები მე მოწმდება უშუალოდ მსახიობებსა და რეჟისორთან ერთად ოღონდ მსახიობებისა და რეჟისორის და თეატრის ჩართული არა იმიტომ რომ ამ პიესიდან თქვათ საბოლოო ჯამში პრემიერა გამოუშვას არამედ იმიტომ რომ ავტორმა დაინახო სივრცეში თავისი ტექსტი გაცოცხლდეს და ეს როცა უკვე ხედავ შენს პიესას იქ უკვე ძალიან ნათლად ხედავ რაღაც დაკლოვანებებს რა არის ზედმეტი რა არის მოსაკლები რა რომელ პერსონაჟს აკლია სიცოცხლე და ასე შემდეგ თვითონ პიტერ ბრუკის ცნება ხო მკვდარი თეატრის ცნება აი ეს როიალ კორტის ეს მეთოდოლოგია არის იმისაკენ მიმართული რაც შეიძლება ეს ხელოვნურობა და აი ეს რაღაცნაირი ერთგვარი დისტანცია მაყურებელსა და სცენას შორის და აი ეს არაბუნებრიობა რაც შეიძლება მინიმუმამდე დავიდეს და ტექსტი დაიწრიტოს ამ სიტყვის საუკეთესო გაგებით. ამიტომ ეს არის მეთოდი, თვითონ რამდენად ეს ტექსტის შესახებ არის. პრინციპში ეს ლაბორატორიული სამუშაოა და ტექსტი აი უამრავ სახეცვლილებას იღებს. ეხლა მე თუ არ ვხდები, მეგონი ერთი 6 დრაფტი დავწერე, უკვე ვანაცვლებდი ბოლოს, უკვე ჭადრაკამდე მივიდა საქ, მაგრამ ნუ ძალიან საინტერესოა. ბაშა, ეს ძალიან მოკლე დროში დადგეს, თან დადგა როიალ კორტ თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა ახალმა და მისთვის ეს იყო პირველი დადგა ამ თეატრში. ხო, ანუ რამდენად კმაყოფილი ხარ თვითონ დადგმით, იმიტომ რომ ერთი კვირა ძალიან მოკლე დროა, თუმცა ფესტივალია სპეციალური, რომელიც ამას ითვალისწინებს, სწორედ რომ ერთი კვირის მანძილზე უნდა დაიდგას კონკრეტული სპექტაკლი. კი, აი მე და ზაზა სწორედ ამაზე ვსაუბრობდით ახლა, ეს არის სამხატვრო ხელმძღვანელია ვიკი ფეზერსტოუნი, ძალიან ცნობილი რეჟისორია უკვე საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს, მაგრამ ეს იდეა თვითონ ეკუთვნის კერილ ჩერჩილს, ასევე მეგონი საკულტო დრამატურგს, ესე ფემინიზმის წარმომადგენელს, ბრიტანული, ნუ ბრწყინვალე პიესების ავტორს და მათ თქვა რომ აი ამ ზაფხულში უნდა დაიდგას, კარგი იქნება რომ დაიდგას 6 ახალი პიესა. ანუ 6 ახალი ხედვა სამყაროს მიმართ. ხო, იმიტომ რომ მათთვის პიესა ეს არის ერთგვარი ანალიზი, ამოცნობა, გახსნა სამყაროსი. ანუ პიესის გამჭოლ, ტექსტის გამჭოლ შეცნობა რეალობის. შეიძლება კონკრეტულ შემთხვევაში, თქო, აი რა არის საქართველო და თქო, გაიცნო თქო ჩემი პიესის პრიზმიდან. Ну, ერთ კვირაში დადგეს მათ. ძალიან გაუჭირდა თვითონ ვიკი, მე გვითხრა კიდეც რომ მე თავიდან უფრო თამამად მიუდექი ამას, ვიდრე სიარდეში აღმოჩნდა, რომ ზართული იყო. ეს პრინციპში პირველ სპექტაკლზე პრემიერაზე ეტყობოდათ კიდეც, იმიტომ რომ თავი როლის შემსრულებელი ტექსტით იყო. და თითქოს ნუკი თავდება ესე რომ რეალიტი შოუ თისრულდება ეს პიესა და ისე იყო მე რაღაცა გაამართლეს კონცეპტუალურად, თითქოს აი რეალიტი შოუს ტექსტებს იხსენებდა იქ, მაგრამ რეალურად იხსენებდა ჩემპიონის ტექსტებს. ამიტომ ეს არისო, ვთქვა, ბოლომდე რაღაც გარკვეული ნაკლობის განცდა დაგვჭა ჩვენ, მაგრამ ბოლო სპექტაკლისთვის მობილიზდენ. ვახსენეთ დაბყრობა და მე მგონია რომ ეს დაბყრობა ცოტა უფრო ადრეც დაიწყო, იმიტომ რომ ამ პიესას ძალიან დიდი ინტრიგა ახლდა აქ. გაყვა თუ არა ეს ინტრიგა იქითაც და ბოლბო აგვიხსენებ. ახსნათ რა ინტრიგაზეა. ერთ პერსონაჟია საუბარი თუ ზოგადად პერსონაჟზე, ან ერთობლიობაზე პერსონაჟზე. იცით რა არის? ეს არის პიესა არის პირველი ჩანახატები ამ პიესის მე დავწერე 2008 წელს ჯერ კიდე, იმიტომ რომ ამბავი მოიცავს 2008 წლის ომს ერთ დღეს კონკრეტულ შემთხვევაში. ეს იყო რაღაცა ლეგენდა, ჭორივით გავიგე მაშინ, რომ თითქოს პრეზიდენტი ღამეს არათენებდა თავის საპრეზიდენტო რეზიდენციაში, თითქოს იყო ხმა გავრცელდა და ერთ-ერთი მედია საშუალებები და რომ თითქოს უნდა დაებომბათ რუსებს სამთავრობო შენობები და მე ვიფიქრე რომ ეს იქნებოდა კარგი იდეა იმისათვის რომ აი ერთი ღამე როგორ დადის თითქოს ჩაკეტილ ქალაქში პრეზიდენტი და ხვდება სხვადასხვა ადამიანებს. ანუ პრეზიდენტი როგორც ერთგვარი რაღაცა ქართული ლირი ხო, ხა ძალიან პათეტიკურად თუ არ გამომივა, რომელიც პრინციპში საკუთარ თავს გაიცნობს კიდე ახლებურად აი ამ ერთი ღამის მოგზაურობის შედეგად. Ну, ხა ყველა ბუნებრივია, ვინც პიესას ნახულობს, კონკრეტულ პროტოტიპს ხედავს. ჩემთვის არ ყავს ამ პრეზიდენტს კონკრეტული პროტოტიპი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი რაღაცა ავიღებ, თქვათ, სტილისტურად და სხვადასხვა კუთხით. ეს ბუნებრივიცაა, იმიტომ რომ ჩვენი პოლიტიკა ძალიან თეატრალურია. და ჩვენი პოლიტიკოსები ძალიან ასე ვთქვათ, ამ პერსონაჟებივით ქარიზმატულები არიან და ხშირად უსწრებენ კიდეც თეატრს.
თავისი თეატრალურობით, ხო? ან საერთოდ ხელოვნებას. მაგრამ ამ ჩემი პიესის შემთხვევაში ეს არის უფრო ადამიანზე, რომელიც რაღაცნაირად თავის პერსონალურ ბიოგრაფიას კარგავს და უერთდება სხვების ბიოგრაფიას. სადაც ომის დროსაც მე შეგზდება მქონდა, არ ვიცი თქვენ როგორო, თქვა რაღაცა ჩემი პირადი დასრულდა. აი ამ პერიოდში და საერთო ბედისერის ნაწილი გავხდი თითქოს. ძალიან ხშირია რომ ცოტა დრო ქრჩება ხო? ანუ მარტო დრამატურგის განმარტება. სხვა დარგებსაც, კულტურის სხვა სფეროებსაც მიმეხება. რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობთ ხელოვნების პროექტების სხვადასხვა მიმართულებით, ეს არის რა თქმა უნდა ლიტერატურა, თეატრი, კინო, მუსიკა, ასე შემდეგ, მაგრამ თეატრის მიმართულებით კონკრეტულად ამჟამად მუშაობთ თეატრალური პარტნიორობის პროექტზე, რომელიც ხორციელდება აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროსთან თანამშრომლობით. თეატრალური პარტნიორობის მოდელი მთლიანად აგებულია ერთ-ერთ წარმატებულ პროექტზე, რომელიც შარშან დასრულდა, ასევე თეატრალური პარტნიორობის პროექტი, რომელიც კომპანია PIP-ის დაფინანსებით ხორციელდებოდა საქართველოში. ეს იყო რუსთაველის თეატრისა და ნაციონალური ლონდონის ნაციონალური თეატრის პარტნიორობა, რომლის ფარგლებშიც არაერთი ძალიან საინტერესო სპექტაკლი შეიქმნა, მათ შორის სპექტაკლი სახელწოდებით „თავგავარჩონ ტორნულებს“, რომელმაც ედინბურგის ფესტივალის სამი პრიზი აიღო. ალექსის პიესა და იმ რეჟისორის, რომელმაც ეს პიესა დადგა საქართველოში, ზუსტად აი ამ ვიზიტის ფარგლებში, ალეკ ბლეიკის პიესის კითხვა იყო, თემხატრული კითხვა იყო ზუსტად როელ კორჩი. მოკლედ კიდევ ერთხელ მილოცვა და წარმატება. ანუ უკვე გაუსხაზე რომ ეს დრამატურგის მაქსიმალური ჩართულობა. როდის ნახავთ საქართველოში სცენაზე, ქართულ სცენაზე ამ სპექტაკლს და ხომ არის შანსი იმის რომ თავად აიღო და თავად დადგა? აი აი კარგი შეკითხვაა და ტკიმეული, მაგრამ ნუ ძალიან მინდა მე თვითონაც რომ ვისწავლო და როელ კორტის პრინციპი ესეც არის, რეჟისორები დრამატურგები უკაცრავად დგავენ თავიანთ პიესებს და ნუ მეც იმედი მაქვს რომ თქვა ამ სპექტაკლს შეიძლება ჩამოვიტანოთ. ყოველშემთხვევაში ამის ინტერესი არსებობს. ყოველშემთხვევაში ამ სპექტაკლს ჩამოვიტან თუ არ ჩამოვიტან, ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ეს პიესა დაიდგას აქ. ახალი ინტრიგაც გვაქვს. ლაშა ბუღაძე რეჟისორის ამ პროექტში. ველოდებით უკვე აუცილებლად მოგიწევთ წინასწორო პირობას ვდებთ და თქვენგანაც ავიღოთ. ცხადია. და ეკა მე მინდა სულ ერთი წუთით რომ დიდი მადლობა გადაუხადო. არ შეიძლება ისე წავიდე ბრიტანეთის საბჭოს, ზაზას, ბაიას, სხვებს, ასევე ქატონო მანანაანთაძესაც, რომელმაც გამაცნო აი საერთაშორისო დეპარტამენტის ხელმძღვანელი როიალ კორტის, ასევე ვარჯანიშვილის თეატრსაც, რომელმაც დაგვითმო ჩვენი ვორკშოპებისთვის სივრცე, იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ დიდი პროცესი გავიერეთ აი ამ მეთოდოლოგიის შესწავლის კუთხით. ასე რომ დიდი მადლობა და ალბათ უნდა მადლობა გადავხადოთ ასევე კულტურის სამინისტროს, რომელიც ამას მოხდა. მადლობა თქვენ, იმით რომ ყავით დღეს ჩვენ გადაცემისტრობებს კარგი თემით და იმედია ეს ურთიერთობაც გაგრძელდება როიალ კორტთან, მალე ნახავთ ამ სპექტაკლს საქართველოში და აქ წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. წარმატებები და მადლობა. რეკლამის დრო, ჩვენს ეთერში რეკლამის შემდეგ ძალიან მალე დაუბრუნდებით დროებით.